ხათუნა სამნიძია, ჩვენი სტუმარი. მადლობა, ქაბოტონო ხათუნა, რომ იღებთ გადაცემაში მონაწილეობას. ჩვენ მოვისმენთ ლევან ბერძენიშვილის შეფასება. ჩვენ ვიცით რესპუბლიკური პარტიის შეფასება გუშინდელ ფაქტზე და მე მინდა, რომ მაყურებელმა მოისმინოს დღეს. რას ნიშნავდა თქვენთვის ის ყველაფერი, რასაც უყურებდით და რითი განსხვავდება მას 2012 წლის წინა საარჩევნო პერიოდისგან უკვე ამ ხელისუფლების არჩევნები? მოგესალმებით. მადლობა სტუდიაში მოწვევისთვის. მადლობა თქვენ. ძალადობა არ უნდა იყოს პოლიტიკური დღის წესრიგის ნაწილი. სამწუხაროდ ჩვენ გუშინდელი ინციდენტით ვიხილეთ, რომ ეს გარკვეულ პოლიტიკურ ძალებს სურს, რომ ისევ იყოს პოლიტიკური დღის წესრიგის ნაწილი. ეს არის სისხლის სამართლებრივი საკითხი და არაპოლიტიკური საკითხი და ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია და ჩვენ ჩვენი განცხადებით მოუწოდეთ სამართალდამცავ ორგანოებს, რომ ძალიან სწრაფად და ოპერატიულად გამოიძიონ ეს ფაქტები, რადგან ვიცოდეთ როგორც დამნაშავეები, ასევე დამკვეთები. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. სამწუხაროდ მაისში, ბოლო პერიოდში ძალიან ბევრი ძალადობის ფაქტი ვიხილეთ, არამხოლოდ პოლიტიკურად განსხვავებული პოლიტიკური შეხედულებების გამო, არამედ ასევე ღირებულებითი განსხვავების გამო ადამიანებს უპირისპირდებიან დღეს და ეს შეიძლება იყოს მხოლოდ ჩვენი მტრის დღის წესრიგის ნაწილი. შეუძლებელია, ანუ ოცნება ეხლა ასრულებს მტრის დღის წესრიგს. ყველა პოლიტიკური ძალა, რომელიც მხარს უჭერს ძალადობას, ამართლებს ძალადობას, ძალადობას ხდის პოლიტიკური დღის წესრიგის ნაწილს, კი ის ატარებს არა ჩვენი ქვეყნის ინტერესებს, არამედ სხვა ქვეყნის ინტერესებს ამ ქვეყანაში. ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. ჩვენ ასევე არაერთი ძალადობისკენ მოწოდების ფაქტი გვინახავს. ასევე სოციალურ ქსელებში, გარკვეულ მედია საშუალებებში, რესპუბლიკური პარტიის წინააღმდეგ, მაგრამ ჩვენ ამას პასუხს არ ვცემთ, იმიტომ რომ არ გვინდა ჩავერთოთ ამ დღის წესრიგში, ამ სივრცეში, იმიტომ რომ ჩვენ გვინდა ერთგული ვიყოთ ჩვენი ფასეულობების და ქაბოტონო ხათუნა, თუ ამ რეჟიმში სამოქალაქო მშვიდობა სამ ქვეყანაში, დემოკრატიულ განვითარებას სამ ქვეყანაში, იმიტომ რომ სხვა შემთხვევაში ჩვენ დავკარგავთ თავისუფალი არჩევანის შესაძლებლობას, დემოკრატიას და ემოქრება საფრთხე და ყველა ტიპის ძალადობა, როცა ეს გადადის სამართლებრივი სივრციდან პოლიტიკურ სივრცეში, საფრთხეს უქმნით ქვეყანას და არა რომელიმე პოლიტიკურ პარტიას მხოლოდ. და როდესაც პოლიტიკოსებმა ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ყველა პოლიტიკოსმა და მოქალაქემ ავწონ დაწონოთ ჩვენი თითოეული სიტყვა. არ შეიძლება ჩვენ ხელი შეუწყოთ გავამართლოთ ძალადობა ან მოუწოდოთ ძალადობისკენ. ეს არის ძალიან სახიფათო ჩვენი ქვეყნისთვის. მით უმეტეს, როდესაც წინ გვაქვს 2016 წლის არჩევნები და ძალიან მნიშვნელოვანია ამ არჩევნებზე ჩვენს მოქალაქეებს, რომელმაც პასუხი გასცეს უკვე ასეთი ძალადობის ფაქტებს, წარსულში გაკვეთილებიც გვაქვს და უამრავი მაგალითი გვაქვს. ქართულმა საზოგადოებამ პასუხი გასცა ამ ტიპის პოლიტიკურ წესებს და ძალადობის შემოტანას პოლიტიკურ დღის წესრიგში. პასუხი გაცემულია და ამიტომ ჩვენ ამ გაკვეთილებზე უნდა ვისწავლოთ მაინც და 2016 წლისთვის სახელმწიფო პასუხისმგებლობა უნდა აიღოს. მართველმა გუნდმა განსაკუთრებით პასუხისმგებლობა უნდა აიღოს, რომ არჩევნები ჩატარდეს მშვიდად. მაგრამ თქვენ გააქვთ, ბატონო ხათუნა, ეს განცდა, რომ არჩევნები ჩატარდება მშვიდ და დემოკრატიულ გარემოში, იმიტომ რომ ის, რაც ჩვენ ნახეთ გუშინ კორცხელში, მოდით ახლა რეალურად ვთქვათ, გუშინდელი დღე იყო გენერალური რეპეტიცია დიდი არჩევნებისთვის, რომელიც ოქტომბერში უნდა გაიმართოს. ის, რასაც თქვენ უყურებდით, ის, რაც დაავიწყდა ვიცე-პრემიერ კახი კალაძეს, რომელიც გუშინ პირდაპირი მნიშვნელობით მაპატი ჭყალებში ვიხმარ ისევ ამ სიტყვას, აპრავებდა იმ მოქმედებებს, რისი მომსწრენი ჩვენ ყველანი გავხდით, რისი მოლოდინი გაქვთ თქვენ, რომ ხელისუფლება უარს ითხვის ამ ყველაფერზე და ესე მშვიდად და ხმა ამოუღებლად ჩაივლის ეს არჩევნები? სწორედ ამიტომ უსვამ ხას იმას, რომ პოლიტიკური პარტიის ლიდერებიდან, პოლიტიკოსებისგან ძალიან მნიშვნელოვანია, რომ აწონ-დაწონონ ყველა სიტყვა და პასუხისმგებლობით ვილაპარაკოთ ყველა მოვლენის შეფასების დროს. გამართლება ძალადობის არის ხელშეწყობა ძალადობისთვის. პასუხისმგებლობა უნდა დაიკისროს არა მსხვერპლს, არამედ მოძალადეს, მაგრამ ეს არ არის ჩვენი თემა, ეს არის სამართალდამცავი ორგანოების თემა. რა თქმა უნდა, თუ დროულად, ოპერატიულად, ძალიან სწრაფად ჩვენ არ ვნახავთ სამართალდამცავი ორგანოების მუშაობის შედეგს, არ გამოვლინდებიან დამნაშავეები, არ გამოვლინდებიან დამკვეთები, რა თქმა უნდა, განცდა არავის არ ექნება იმის, რომ 2016 წლის არჩევნები შვიდ რეჟიმში წარიმართება. ეს იყო მაგალითი, ეს იყო სიგნალი. ამიტომ ჩვენ ყველაფერი უნდა გავაკეთოთ, ამიტომ მოუწოდებთ სამართალდამცავ ორგანოებს, მთავრობას, სახელმწიფოს, რომ ჩავერთოთ ამ პროცესში, გამოვავლინოთ ამ ფაქტის გამოძიება. არის ძალიან მნიშვნელოვანი იმისთვის, რომ განცდა
არ კონდეს ჩვენს მოქალაქეებს რომ 2016 წლის არჩევნები არ ჩატარდება თავისუფალ რეჟიმში. 2016 წელს დიდი არჩევანია საქართველოს მოქალაქეებს. დღევანდელი პოლიტიკური სივრცე არ არის ორპოლუსიანი და დამთავრდა ორპოლუსიანი პოლიტიკა საქართველოში. დიდი არჩევანია საქართველოს მოქალაქეებს. ბევრი პარტია თავაზობთ მათ არჩევანს და ჩვენ უნდა გავაკეთოთ ყველაფერი. პირველ რიგში ეს პასუხისმგებლობა ეკისრება რა თქმა უნდა ხელისუფლებას, მართველ გუნდს, რომ თავისუფალ რეჟიმში ჩატარდეს 2016 წლის არჩევანი და არჩევანის თავისუფლება უზრუნველყოთ თითოეული მოქალაქისთვის. ჩვენ მოქალაქეები გაერთიანებული არიან და შეთანხმებული არიან, რომ ძალადობა არ უნდა იყოს პოლიტიკის ნაწილი. და ამას პასუხი უკვე გავეცი. ვინ მართავს ამ საარჩევნო პროცესს თქვენი ინფორმაციით? ეს არის ივანიშვილი თუ ეს არის კახიკალაძე? კახიკალაძე არის პარტიის გენერალური მდივანი. მე კონკრეტულად ინფორმაცია იმასთან დაკავშირებით, თუ ვინ არის პასუხისმგებელი, ვინ არის შტაბის უფროსი ამარჩევნების დროს არ მაქვს, მაგრამ ამას ეხლა გადამწყვეტი მნიშვნელობა არ აქვს. ფაქტია, რომ სამწუხაროდ მართველი გუნდის პოლიტიკური ლიდერებისგან მოვისმინეთ ის, რომ პასუხისმგებლობა მათ დააკისრეს, პასუხისმგებლობის წვირთი დააკისრებს მსხვერპლს და არა მოძალადეებს. ეს არის არასწორი. ჩვენ არ უნდა გავაკეთოთ ამ ტიპის უპასუხისმგებლო საფრთხის შემცველი განცხადებები საქართველოსთვის, ჩვენი ქვეყნისთვის. ეს უნდა გამოიძიოს სამართალდამცავმა ორგანოებმა და მათ უნდა გასცენ პასუხი ყველა იმ კითხვას, რომელიც დღეს არსებობს. ვინ მართავს პროცესს, ვინ დაუკვეთა ამ ტიპის დაპირისპირება, ვინ ჩაიდინა ეს ძალადობის ფაქტები, რატომ იყო პოლიცია და სამართალდამცავები პასიურ მდგომარეობაში თუ არა აქტიურ მდგომარეობაში, ისე რომ დაეცვათ ეს მოქალაქეები. ძალადობის ფაქტები ძალადობით აგებს ჩვენი ქვეყანა და ყველა ის პარტია, ყველა ის პოლიტიკური ძალა, რომელიც მხარს დაუჭერს, გაამართლებს ან წააქეზებს პოლიტიკოსებს, ოპონენტებს, არა აქვს მნიშვნელობა ვის სპორტსმენებს ძალადობისგან, ის აუცილებლად დარწმუნებულად ნებსით თუ უნებლიეთ ატარებს სწორედ სხვა ქვეყნის ინტერესებს ჩვენს ქვეყანაში. მადლობა, მე მინდა წარმატება გისურვოთ. ასეთი მძაფრი არის რესპუბლიკური პარტიის შეფასება ყოფილი პარტნიორების გუშინდელ ქმედებებთან დაკავშირებით. ყველა ვისაც დღეს კეტი წარმატებას გისურვებ, ქალბატონო ხატუნა, ყველა ვისაც დღეს კეტი ეჭირა ხელში ან მუშ იქნევდა ჩემს სამშობლოს ურთიერთობაში.